მე მოყევით საოცარი ამბავი, ნუ საოცარი იმ კუთხით, რომ მე მსგავსი არაფერი მომისმენია, რომელიც თქვენ ნათესავს გადახთა. ჩემ მეგობარს ყავდა ბავშვი, რომელსაც იყო 3 თვის და უნდა ემუშავა უცოდ მეგობარს, რა თქმა უნდა ბავშვი ერთჩინა. აქედან გამომდინარე, ბავშვი ტოვებდა ძიძას შეულებრივად. ეს ძიძა, როგორც საქართველოში ხდება, აიყვანა ნაცნობობით. და ერთ დღესაც, როდესაც ანუ მეგობრებმა ვაჩუქეთ ისეთი ეტლი, ღვთისწყალობით, ბავშვის ეტლი, რომელიც საქართველოში არაა ესეთი გავრცელებული ფორმით. და ერთხელ მეგობარმა დაინახა თავის კომპიუტერზე იდგა ეს ეტლი და გადაურეკა მეგობარს და შეეკითხა, რომ შენი ბავშვი მოხვედი, ჩემთან მოხვედი ბავშვი, ან შენი ბავშვის ეტლი დგას და რატო არის აქ? სახელი გვარი იყო წაწერილი ეტლზე, შეკვეთით იყო სპეციალურად. ხო და აღმოჩნდა ისე, რომ დედამ რო დარეკა ბავშვთან, ძიძასთან, ძიძამ უთხრა, რომ არა, ჩვენ სახლში ვართო. მე ალბათ ჩვენ დავინტერესდა, რომ თქვა მოპარეს ეს ეტლი ჩვეულებრივად და ეს ადამიანი რო გამოვიდა კორპუსზე, რომ მოიძენა ბავშვი, აღმოჩნდა, რომ ეს ძიძა თავის შვილ ბავშვთან ერთად პატარასთან კარებს რეკავდა ზარს და ეუბნებოდა, რომ დამეხმარეთ, რომ იქ ცხოვრობს. ეს იყო მოშორები თვითონ კორპუსთან, სადაც ეს ადამიანი ცხოვრობდა და აქედან გამომდინარე ეს ფაქტი იყო თვითონ ძალიან რთული, მაგრამ ღვთისწყალობით ბავშვი იყო პატარა და ამ ყველაფერს ვერ აღიქვა. ანუ ძიძა მათხოვრობდა ბავშვით და ითხოვდა მოწყალებას. და რამდენი ხანი იყო ეს ძიძა იქ? და თქვენ ახევარი. თქვენ თქვით, რომ ნაცნობობით, ახლობლობით აიყვანა ძიძა. კი, ყველა მასე აკეთებს საქართველოს. ხო, მაგრამ აი ის ნაცნობი, რომელიც რეკომენდაციას აძლევს, იმას მე არ უკავშირდებიან? არა, რა თქმა უნდა, უკავშირდებიან და ეუბნებიან, მაგრამ იმ ნაცნობს ხო არ იცოდა, რომ ეს ესეთ ფაქტს შეიძენდა თვითონ. და თქვენ ახევარი იყო ძიძა სახლში და ამ რამდენი ხნის განმავლობაში მათხოვრობდა ეს ხალხი? ეგ თვითონ თქვა, რომ ცხოვრებაში პირველად გააკეთა ესეთი ფაქტი, იმიტომ რომ სჭირდებოდა ფული აუცილებლად. უკვე იქ აღარ იყო იმაზე ფაქტი, რამდენი ხანი მათხოვრობდა, მათხოვრობდა საერთოდ თუ არა, ეს ხო მოხდა, რაც თავარია დაინახეს და მოხდა. იმ დღეს მოხდა იმ ერთხელ და ამით თვითონ ესე ახსნა. ჩვენ მეტი არ ვიცით, უბრალოდ ესე იყო, რომ იმ დროს მოხდა მხოლოდ და მხოლოდ თვითონ, როგორც თქვა. თქვენმა მეგობარმა არ განაცხადა დაუშვათ პოლიციაში, რომ მსგავსი რამე ხდება, იმიტომ რომ არავინ არ არის დაზღვეული არაფრით? არა, პოლიციაში არ განაცხადა, იმიტომ რომ ისიც გეცოდება, ეხლა ისეთი სიტუაცია მოყვა თვითონ ძიძამაც, რისთვისაც, ანუ აქ უკვე რაღაც უკვე არ განაცხადა. ჩვენ გვინდა ყველა მოძალადე ძიძა იყოს დასჯილი და მსგავსი რამე არ გადახდეთ ბავშვებს. ძალიან